პრემიერ-მინისტრის ინიციატივა სტრატეგიული პროექტების კოორდინაციის დეპარტამენტის ჩამოყალიბების თაობაზე და ასევე სხვა ინიციატივებს შევაფასებთ უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი ნოდა რებანოიძე და ახალი პოლიტიკური ცენტრის გირჩის დამფუძნებელი ბატონი ზურაბ ჯაფარიძე გვერდდებიან პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა ბატონებო რომ ხალთ ჩვენთან ერთად. ბატონი ნოდა თქვენგან დავიწყოთ რიას ამოქმედებას ითხოვთ კერძოდ რეგულირების გავლენის შესწავლა გინდათ წინასწარ ამ ტიპის ინიციატივებსაც სჭირდება რია? რა თქმა უნდა, რეგულირების გავლენის შეფასების სისტემა ძალიან მნიშვნელოვანია ამ სისტემის ჩამოყალიბებისათვის, მისი კანონმდებლობაში მოქცევისათვის გარკვეული ნაბიჯები გადადგმულია, თუმცა ვფიქრობ, რომ შეიძლება დროით ამის დაჩქარება, რადგან ნებისმიერი თემა, რომელიც იწვევს საკანონმდებლო ცვლილებას, ლაპარაკია საკანონმდებლო ცვლილებაზე და არა მთავრობის სტრუქტურაში რაიმე სტრუქტურის ცვლილებას, ეს რა თქმა უნდა არ შედის რეგულირების გავლენის შეფასების სისტემაში, ეს ეხება სუფთა კანონმდებლობას, რადგან ნებისმიერი საკანონმდებლო ცვლილება უნდა იყოს კარგად გათვლილი გრძელვადიან პერიოდზე და ნაკლებ რისკებს უნდა შეიცავდეს. სწორედ ამას მოგვიტანს, როდესაც ჩვენ სრულყოფილად დავგეგმავთ რიას რეგულირების გავლენის შეფასების სისტემას. ბატონო ზურა, თქვენც მინდათ რიაზე გკითხოთ, ანუ არ არის ლოგიკური ის, რომ სანამ რაიმე ტიპის რეგულაციას დავნერგავდეთ, მანამდე შევისწავლოთ წინასწარ რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ამ რეგულირებას, რატომ ხდება საჭირო ცალკე მექანიზმის არსებობა? პირველში მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისთვის. კი, ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, ჯერ კიდევ მეგონი 2013 წელი იყო, როდესაც ბატონი კვირიკაშვილი იყო ეკონომიკის მინისტრი, მე მასთან მქონდა პირადი შეხვედრა, სადაც მათ შორის ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომელიც მას მე მივეცი, იყო, რომ რაღაც მსგავსი რიას მაგვარი, რაღაცა მსგავსი სტრუქტურა შექმნილიყო. ძალიან მნიშვნელოვანია ერთის მხრივ, რომ ნებისმიერი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც შემოდის პარლამენტში, ან ნებისმიერი მთავრობის ინიციატივა ზოგადად, გადიოდეს ესეთი ტიპის ანალიზს და წმუნდებოდეთ იმაში, რომ რაღაც ახალი ტიპის რეგულაცია იქნება თუ ახალი ბიუროკრატიის შექმნა, ეს არ შეაფერხებს ეკონომიკას და ზოგადად ნეგატიურ გავლენას არ მოახდენს ეკონომიკურ პროცესებზე. ეს არის ერთი, თუმცა საქართველოში ამას კიდევ უფრო პრინციპული მნიშვნელობა აქვს და ეს განსაკუთრებით ჩანდა ამ ხელისუფლების პირობებში, როდესაც ჩვენ პარლამენტში წლების განმავლობაში ხედავდით ხშირ შემთხვევაში ურთიერთგამომრიცხავ და ურთიერთსაწინააღმდეგო ინიციატივებსაც, ან ხედავდით, როდესაც ინიციატივა ერთ წელიწადს გადიოდა და მეორე წელს ხდებოდა მისი უარყოფა და ასეთები ხა ბევრი იყო, მე აღარ ჩამოვთვლი, მაგრამ ანუ იმის თქმა მინდა, რომ საქართველოში კიდევ უფრო მნიშვნელოვანია რომ ბიზნეს და პოტენციურ ინვესტორებს ჰქონდეთ იმისი განცდა, რომ ესე რაღაც უკაცრავდა ვიღაცის ხუშტურებით, რაღაცა კონკრეტული რაღაცა ეკონომიკის თამაშის წესების სწრაფად არ შეიცვლება. რია მარტო ის კი არა, რომ ანალიზს გააკეთებ და ნახავ რაღაცა მომგებიანია ეკონომიკური თვალსაზრისით წამგებიან, ამედ ისიც არის, რომ ყველას ეცოდინება, რომ დროში სწრაფად ვერ მოხდება რაღაცა ცვლილებების განხორციელება, ამას დაჭირდება რაღაცა ტიპის ანალიზი, რაც წაიღებს თავისი დროს და შესაბამისად, თუ რაღაცა ცვლილება იქნება განხორციელებული, ბიზნეს და პოტენციურ ინვესტორებს ექნებათ იმისი დრო და საშუალება, რომ გადააწყონ თავისი ბიზნესები და მოარგონ ახალ თამაშის წესებს. ვინ უნდა გააკეთოს ეს ანალიზი? ჩემი აზრით ესეთი ინსტიტუტი თუ იქნება პარლამენტთან იქნება კარგი, რომ ნებისმიერ ესეთი ტიპის რაღაც ინიციატივა, რომელიც პარლამენტში შემოვა და მათ შორის ეს შეიძლება იყოს მთავრობის სტრუქტურის ცვლილება თუ ნებისმიერი რაღაცა, ნებისმიერი კანონი, რომელიც პარლამენტში შემოდის, რა ვიცი 99% შემთხვევაში ეს ახდენს საბოლოო ჯამში ეკონომიკაზე გავლენას. ანუ მნიშვნელობა არ აქვს ეს ხა არის ხო ჯანდაცვის სფეროდან, არის განათლების სფეროზე, თუ ნებისმიერ სხვა არის ინფრასტრუქტურის ნებისმიერ რაღაცაზე, ყველაფერი საბოლოო ჯამში არის ეკონომიკა, ყველაფერი საბოლოო ჯამში აქვს ასახვა ეკონომიკურ პროცესებზე. ანუ კარგი იქნება თუ ესეთი რაღაცა სტრუქტურა იქნება საქართველოს პარლამენტთან, რომელიც ასეთი ტიპის ანალიზს გააკეთებს. როგორ დაკომპლექტები, ხა დაკომპლექტების წესი როგორ უნდა იყოს და ვინ უნდა იყოს შიგნით რაღაცა. ამაზე საუბარი მეგონი შორს წაგვიყვანს, მაგრამ ნუ ცხადია იქ უნდა იყვნენ ადამიანები, რომლებიც არიან ისეთი რაღაც სოფხედრობის მატარებელი, რომლებიც ხარს უჭერენ თავისუფალ ეკონომიკას და ესმით ეკონომიკა როგორ მუშაობს, რა პრინციპებს ეყრდნობა, რა ტიპის ნაბიჯები შეიძლება იყოს დამაზიანებელი ეკონომიკის, რა ტიპის ნაბიჯები შეიძლება პირიქით იყოს რაღაც ხელშემწყობი ეკონომიკური განვითარების. მე მგონი რომ აი ესეთი ტიპის ადამიანები თუნდაც იყოს დაკომპლექტებული და არა მაინც და მაინც ხალხით ვისაც რაღაცა ეკონომეტრიკა უყვარს ძალიან და რაღაცა ფორმულები და სტატისტიკა უყვარს ძალიან, იმიტომ ციფრები და ფორმულები და რაღაცები შეიძლება ნებისმიერი ცუდი ნაბიჯებიც გაამართლო, რაც ხდება ბევრ განვითარებულ ქვეყნებშიც კი დღეს. ბატონო ნოდა, თქვენი დამოკიდებულება როგორია, ვინ უნდა ატარებდეს აი ამ რეგულირების ანალიზს? ხო, ზოგადად მე ასე არ ვფიქრობ, როგორც ბატონი ზურაბი ფიქრობს, ზოგადად რიასთან დაკავშირებული ანუ ადამიანები, რომლებიც თქვათ ამ პროცესში იქნებიან ჩართული, დაჭირდება მთავრობასაც, დაჭირდება პარლამენტსაც და დაჭირდება ყველას, ვინც აკეთებს კანონის ინიციირებას. მაგალითად, თუ კი შემოვა კანონი მთავრობიდან, რა თქმა უნდა, პარლამენტში
უნდა მოხდეს ამ კანონის დამუშავება და სწორედ შეკითხვები რიასთან დაკავშირებით უნდა დასვას პარლამენტმა და შემდეგ მთავრობას მოუწევს ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემა. ასევე რიასთან დაკავშირებით დაჭირდება ბიზნეს სექტორსაც გარკვეული ჯგუფების შექმნა, რათა მათმაც გარედან დასვას შეკვეთები მიცენ კანონპროექტის ავტორებს, რადგან აი ეს დათვალე გრძელვადიან პერიოდში. ან ცალკე სტრუქტურა უნდა იყოს. სტრუქტურას დავანებოთ თავის გინდა სტრუქტურა იყოს. თავარი აი ავიღოთ მაგალითი, შემოაქვს მთავრობას რომელიც კანონის ცვლილება. მას შემოაქვს კანონპროექტი, პარლამენტში მოდის ეს ინიციატივა, ჩვენ შემდგომ მთავრობას ანუ ინიციატორს ამ კანონისას უსვავთ უკვეთავთ გარკვეულ კვლევებს. თქვათ, აი თქვათ მოგების გადასახად რო შემოდის ახლა თქვათ ესტონური მოდელი, ამ შემთხვევაში დამითვალე ამის გავლენა და ასე შემდეგ. ეს უკვე მან უნდა გააკეთოს სტრუქტურა, რომელიც მისცემს საშუალებას, შეიძლება არსებული სტრუქტურა ერევა. თუ პარლამენტიდან წავა ასეთი ინიციატივა, ჩვენც გვაქვს კანონპროექტის შექმნის უფლება, პარლამენტის წევრებს, ფრაქციებს და ასე შემდეგ, უკვე ჩვენ უნდა მივიღოთ შეკვეთები და უკვე ჩვენ დაგვჭირდება ადამიანები, რომლებიც დაამუშავებენ ამ თემას და უპასუხებენ იმ კითხვებს, რა კითხვებიც იქნება დასმული სხვა მხრებიდან, მათ შორის ბიზნეს სექტორიდან. ეს ზოგადად კიდევ მომობ, ეს ზოგადად არის სისტემა, რომელმაც უნდა იმუშაოს. ამას როგორ გააკეთებენ უკვე ეს მთავრობა რა სტრუქტურით გააკეთებს, რა ადამიანით გააკეთებს, პარლამენტში როგორ იქნება, თქვათ ბიზნეს სექტორს თქვათ რა რა თქმა უნდა, მე ბატონ ზურაბს ეთანხმები, დროში ეს გაიწელება და კარგია რომ გაიწელება, სამაგიეროდ მივიღებთ კანონებს, რომელთა უარყოფითი გავლენა იქნება ნაკლები, თქვათ. ანუ ამ ჭრილში მოგების ესტონური მოდელის გადავადება სწორი ნაბიჯი იყო. მე მინდა გითხრათ რომ ახლა ბატონ ზურაბის დამეთანხმება, იმიტომ რომ ჩვენ ეს ადრეულ ეტაპზე ვნახეთ ერთად რია ესტონურ მოდელზე სხვათა შორის გაკეთებულია. სხვათა შორის ნორმალური გავლენის შეფასებაა გაკეთებული და იქ მართალია კომპენსირება დანაკარგისა ბიუჯეტისა არის სხვა გადასახადების დის ხარჯზე, იქ არის დამატებითი ღირებულების და თქვათ ამ ვარიანტში არის, თუმცა ძალიან კარგი გათვლებია გაკეთებული, მე ვფიქრობ, რომ ამ ბოლო პერიოდში ესტონურ მოდელთან დაკავშირებული რეგულირების გავლენის შეფასება არცეთ საკანონმდებლო ინიციატივაზე არ გაკეთებულა. ეს ახლავს თან პაკეტსაც და როცა დავიწყებთ ამის განხილვას, ყველა შეუძლია ნახოს ის გაანგარიშებები, რომლებიც გრძელვადიან პერიოდზეა, რომელიც შეიცავს რისკებსაც და ვფიქრობ, რომ იმიტომ ჩვენ მე ბატონ ზურაბი იმიტომ დავიმოწვევ რომ ამ თემაზე ჩვენ ვისაუბრეთ და თქვათ ბატონ ზურაბსაც ამ დოკუმენტის მიმართ უარყოფითი განწყობა არ ქონდა როგორც მას კითხავ მას ბატონო ნოდარ თუ არის გასაგები ბატონო ზურა მაშინ ის мотиваცია რატომ გადაიდო მოგების გადასახადის ესტონური მოდელის ამოქმედება პირველ რიგში დავეთანხმებ ბატონო დარს არა თუ გავეცანი ამ დოკუმენტს ბატონო დართან ერთად მაქვს მათ შორის ნანახი ეს დოკუმენტი ერთად ვკავებია ხელში და ამ დოკუმენტში ნამდვილად სასახად წერია რომ ეს ესტონურ მოდელზე გადასვლა კარგი იქნება მათ შორის კონკრეტული გათვლები არის რატომ იქნება კარგი და ეკონომიკური თვალსაზრისით რა სიკეთების მომტანი არის ეს რაც შეეხება დღგ-ს და ამით კომპენსირებას ეს რეკომენდაციის ხასიათის უფრო არის ანუ არ წერია აუცილებლად ესე გააკეთოთ უბრალოდ წერია თუ მაინც და მაინც მთავრობა გადაწყვეტს რომ დააკომპენსიროს საბიუჯეტო შემოსავლები საიდანმე რადგან მოგების გადასახადიდან დააკრება შემოსავლები ამ შემთხვევაში შეიძლება განხილული იყოს ეს ვერსიაცო თუმცა კიდევ ერთხელ არ წერია რომ აუცილებლად ეს გასაკეთებელი ყოველ შემთხვევაში მე ასე მახსოვს და მე მგონი რომ არ უნდა დაკომპენსირდეს ეს ფული დარჩეს ეკონომიკაში ამ ესტონურ მოდელზე გადასვლის მთავარი პლუსი ერთ-ერთი არის ის რომ 300 პირიქით საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით რომ შეიკვეცებოდა ხო თავრობის ხარჯები უნდა შეიკვეცოს სახელმწიფოს ხარჯები უნდა შეიკვეცოს და ფული არ უნდა გაიფლანგოს ჩემი ეს გაცილებით მეტი არის შესაკვეცი ვიდრე 300-400 მილიონი 10 ჯერ მეტი ალბათ შესაკვეცი მაგრამ ნუ ამ თავრობის პირობებში ეს ნაბიჯი თავრობოდ არ გადაიდგმება, ამიტომ ამის მოლოდინი მე მაინც და მაინც არ მაქვს. რაც შეეხება რატომ მოხდა გადავადება, ანუ მიზეზი რაც არის ოფიციალურად დასახელებული არის ის, რომ ბიზნეს საზოგადოებისგან იყო მოთხოვნა, რომ მათ გაურთულდებოდათ ბუღალტერიის წარმოება. მე ამ არგუმენტის არ მჯერა. ჩემთვის ეს არის დაახლოებით იგივე ხომ მე რომ მითხრა, რომ ოჯახში, რა ვიცი, დენის გადასახადს რო ვიხდი, რომ მითხრა, რომ დენის გადასახადის ნაწილს, რომელსაც სიტყვაზე დახარჯოთ პურის ყიდვაში, ეს გამოგექვითება და იქიდან აღარ გადაიხდითო და რომ უთხრა, რომ აუ ბუღალტერია მირთულდება და არა გადამახტევინოთ ისევ დენის მაღალი გადასახადია. ხო მე არ მჯერა, რომ ბიზნეს შეიძლება ესეთი სენტიმენტი საერთოდ გაჩენოდა მე ამთან საუბარი არის მსხვილი ბიზნესზე, რომელთაც ძალიან ბევრი ბუღალტრები ყავდა, ძალიან ბევრი იურისტები ყავთ. მათ გადაწყობა არ მგონია რომ გაჭირვებოდათ. არ მესმის სახელმწიფო გეუნებოდეს ბიზნესო მეტ ფულს დაგიტოვებოდა და შენებოდი არა წლის ბოლომდე გადამახტევინე ისევ ბევრიო. გაუგებარია ძალიან. მე მგონი მთავარი მიზეზი არის ის, რომ ეს სახელმწიფო ბიუჯეტი სამწუხაროდ ქართული ოცნების პირობებში, როგორც წინა ხელისუფლების და იმის წინა ხელისუფლების პირობებში არის ჩვეულებრივი პარტიული მანქანის მთავარი რესურსი. ამიტომ რაც რომ მეც დახარჯავენ წელს არჩევნებამდე, მით უფრო მეტი ხმის მოპოვებაზე აქვთ გათვლა, ესე ვთქვათ, ამიტომ მათ უბრალოდ არ უნდათ რომ 300
300 მინუტი ნაკლები დახარჯონ, იმიტომ რომ შესაბამისად შეიძლება დაკარგონ რაღაცა ხმები ამის გამო. ბატონო, თუნდაც რომ მეტი რესურსი ქონდეთ ამ პარტიული მანქანის, მათ შორის ადმინისტრაციული რესურსებზე, ამის სამუშაო და ამიტომ წელს აღარ დახარჯავენ ამას და გადაიტანენ მომავალ წელს. გასაგებია თქვენი პოზიცია. უბრალოდ ჩვენთან სტუმრად იყო რომან გოცირიძე ცოტა ხნის წინ და მან თქვა, რომ რეალურად ერთი გადასახადის, ესე ვთქვათ, ასეთი სისტემურ ცვლილებას შეიძლება სჯობდა, რომ იგივე საშემოსავლო გადასახადით შემცირებულიყო, დეგეგეთ შემცირებულიყო და იგივე ეფექტი ექნებოდა ამას ეკონომიკაზე, რაც მოგების გადასახადს. არგუმენტია ეს თქვენი გადასახედით? არის, კი, გარკვეულ თვალსაზრისით არის არგუმენტი, თუმცა ჩემი აზრით საწინააღმდეგო არგუმენტებიც არსებობს მოგების გადასახადის გაუქმება ზოგადად ამარტივებს ბუღალტერიას მნიშვნელოვან წილად, რასაც ვერ შეება საშემოსავლო გადასახადის დაწევა ან დამატებითი ღირებულების დაწევა. თუმცა იმ ორის დაწევას თავისი სხვა პლუსები აქვს. ამიტომ ჩვენი პროგრამაში, ახალ პოლიტიკურ ცენტრის პროგრამაში ორივეს გაუქმებაზეა საერთოდ საუბარი, ახალ ანუ საშემოსავლოს და მოგების გადასახადის ორივეს გაუქმებაზე. ბატონ რომანს როგორც წესი უფრო წუხილები აქვს იმასთან დაკავშირებით, რომ გადასახადები თუ შემცირდება, შემდეგ ბიუჯეტი რითი შევისება და ხო არ მოხდება ამის გამო ბიუჯეტის დეფიციტის ზრდა, შემდეგ დამატებითი ახალი ვალების აღება და ასე შემდეგ. ცხადია თუ მოვლენები ესე განვითარდება და მთავრობა წავა ამ მიმართულებით და ეცდება რომ ვალები დააკომპენსიროს ის რაც დარჩება ეკონომიკაში მოგების გადასახადის გაუქმებით რეალურად ეს იქნება სერიოზული პრობლემა. ანუ როდესაც მე ვამბობ რომ ეს ნაბიჯები არის სწორი, მე ვგულისხმობ რომ მაკროეკონომიკური პარამეტრები არ გაუარესდება, ხო ვალებს არ ავიღებ, ინფლაცია არ გაგვექცევა, ფასებს არ გავძით და ასე შემდეგ. და პირიქით ხარჯებს შევკვეცთ. ბატონო ნოდარ, რიას რომ დავუბრუნდეთ, აი ამ შემთხვევაში, როდესაც საუბარი არის რომელიმე კონკრეტულ ერთ რეგულაციაზე, თუნდაც ესტონურ მოდელზე, საკმარისი იქნება თუ არა მხოლოდ ესტონური მოდელის სიკეთეების დანახვა, თუ შესწავლილი უნდა იყოს ასევე ალტერნატიული სცენარებიც, მაგალითად ისეთი, როგორიც ბატონმა რომანმა თქვა ამ შემთხვევაში, რომ საბოლოოდ შეიკრას სურათი, რომელი გზით წასვლა ჯობია. ბუნებრივია ესტონურ მოდელს იმ ნაკლოვანებათა შორის, რომელიც შეიძლება და იმ რისკებს შორის, რომელიც შეიძლება ჩამოთვალოთ და ასეთი რისკი არაერთია. ერთ-ერთი რისკი სწორედ ის არის, რომ ეს არის ფაქტობრივად ერთი ქვეყნის გამოცდილება და ჩვენ არ გვაქვს საშუალება მსგავსი მოდელის მუშაობა სხვა ქვეყნებშიც, რა ქვია, ქონოდა. ეს ნამდვილად არის რისკი და თქვა ჩვენ რო ქონდა შესაძლებლობა რომ სხვა არჩევანს გაგვეხილა, აი სხვა შედეგების გაგვეხილა, ზუსტად ამ მოდელთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ რეფორმა შეიძლება ერთ ქვეყანაში წარმატებული იყოს, მაგრამ გარკვეული თავისებურებიდან გამომდინარე, რისკები მეტი იყოს მეორე ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ყველა ას თქვენ თქვით ყველას აქვს თავის საფუძველი, ეს არ არის პანაცეა ასეთი მოდელი, ჩვენ ვეუბნებით რომ აი თქვათ ამ მოდელით უკვე თქვათ ამ ქვეყანაში თქვათ ეკონომიკის და გარანტირებულია და აუყვავდეთ, რა თქმა უნდა, ბევრი მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ. ყველას მათ ასაც, რომლებიც ოპონენტები არიან ამ მოდელისა, არგუმენტები აქვთ. მთავარია არგუმენტები, ამ მოდელის სარგებლო არგუმენტები და ის არგუმენტები, რომელიც ეწინააღმდეგება ამ მოდელს და არგუმენტირებულია, მთავარია ჩვენ თქვა დადებითი, ანუ ეს დადებითი გავლენის მომენტები იყოს უფრო მეტი და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ასე ამ შემთხვევაში ბატონმა რომანს ახლა ეს არაერთხელ მომისმენია მისგანაც, რა თქმა უნდა, მას აქვს არსებობის საშუალება ამას და მთავარია ქვეყანა სწორ გზაზე ედგეს და შეიძლება ერთმა მოდელმაც იმუშაოს და მეორე მოდელმაც იმუშაოს. ბატონო ზურა, ამ პაკეტის ესე ვთქვათ ერთ-ერთი ნაწილი არის ასევე საგადასახადო დავალიანების ჩამოწერაც. ამას როგორ უყურებთ და როგორ აფასებთ ზოგადად ამ პრაქტიკას? კი ბატონო, მაგალითად გიპასუხებ, იმ ნაწილზე კიდე გასაგები რო იყოს უბრალოდ თქვენი მაყურებლისთვის რა პრინციპული განსხვავება არის. ანუ ორივე შემთხვევაში საუბარი არის საბოლოო ჯამში საგადასახადო ტვირთის შემცირებაზე. უბრალოდ ერთ შემთხვევაში საუბარია რომ მოგება უხდება მთლიანად, ხო, ერთ შემთხვევაში უბრალოდ საუბარია რომ მოგება უხდება მთლიანად და მეორე შემთხვევაში საუბარია რომ ყველა ანუ მოგება საშემოსავლო დამატებითი ღირებულების განაკვეთები მცირდება. იმ შემთხვევაში ამ მეორე ვერსიაში დამატებითი ღირებულების განაკვეთის შემცირება არის მნიშვნელოვანი და მას სხვა პოზიტიური ეფექტები მოაქვს ეკონომიკისთვის, თუმცა ჩემი აზრით რატო არის უკეთესი მოგების გაუქმება არის მარტივი ის არის მხოლოდ ფულს ტოვებს ეკონომიკაში, არამედ საგადასახადო დავების ბიზნესსა და სახელმწიფოს შორის 80% რომ ბევრი მოდის სწორედ მოგების გადასახადზე, მოგების დაანგარიშება არის პრობლემატური. ამასაც ხსნი და ბუღალტერიას ვამარტივებ და ბიზნესის კეთებას ვამარტივებ საქართველოში და ამიტომ მგონია რომ ეს ვერსია მაინც უკეთესია. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას საგადასახადო დავალების ჩამოწერაზე, კი ცხადია მე მხარს დავუჭერ, მე ზოგადად რაც რო ნაკრებს გადაახტევინებს სახელმწიფო ბიზნესებს მით ყოველთვის ამის ხარ დაჭერა, მე თვითონ მქონდა მსგავსი ინიციატივა 2013 წელს პარლამენტში ვერ გავიტანე, ანუ
უფრო ფართო მასშტაბიანი მქონდა, მაგრამ ნუ ვერ გავიტანე. ნებისმიერი მსგავსი დაბიჯები რაც იქნება გადადგმული იქითკენ რომ ბიზნესებს გაუმარტივდა ცხოვრება და მაგაც მათ შორის ბიზნესები რომელსაც რაღაც ვალები აქვს დაკიდებული და ყველამ ვიცით რომ უიმედო ვალებია სახელმწიფო მაციცის და მაინც ვალები აქვს დაკიდებული და ხელფეხი შეკრული აქვს და ახალს ვერაფერს ვერ აკეთებს, ხს ვერ იღებს რომ რაღაცა გააკეთოს, ბიზნესი გააფართოვოს, ხალხი დაასაკოს. ესეთ რაღაც ჯაჭვებს რომ მოხსნით და გავათავისოთ ბიზნესს, ცხადია ეს ეკონომიკას ამოასუნთქებს და გაუშვებს წინ. ეს არ არის სამართლიანი გადაწყვეტილება. რამდენად სამართლიანია, თუმცა იგივე გადასახადის. არ არის ცხადია სამართლიანი გადაწყვეტილება, სამართლიანი გადაწყვეტილება ვერ იქნება, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ვიღაცები იხდიდნენ პატიოსნად გადასახადებს, ვიღაცები შეიძლება არ იხდიდნენ პატიოსნად და გამოდის რომ ისინი დაისაჯენ, ვინც პატიოსნად მუშაობდა. მესმის რომ სამართლიანი არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემი აზრით უფრო პრიორიტეტულია ეკონომიკამ ამოისუნთქოს და ამუშავდეს, იმიტომ გაჩერებულია, მყარია, ვდგავართ ერთ ადგილას და ან გავაგზავნებთ ეს ერთად დგომას, ან რაღაც რადიკალურ ნაბიჯებს გადადგოთ, რაღაცებს ნაჯახით გავჩიხოთ და წავიდეთ წინ და გონია რომ ეს ნაბიჯი არის სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი. კარგით. ბატონო ნოდარ, თქვენთან გადმოვალ შემდეგი კითხვით ეკონომიკაზე ვსაუბრობდით და გიორგი კვირიკაშვილმა CNN მანისთვის მიცემულ ინტერვიუში თქვა ასეთი რამ, რომ წელს ელოდება 3.3%-იან ეკონომიკურ ზრდას და მომავალი 2 წლის განმავლობაში 5.6%-იან ეკონომიკურ ზრდას. თქვენ როგორ აფასებთ ამ განმოსახედიდან, რამდენად რეალისტურია ეს შეფასებები? ესე იგი, რაც ბატონმა გიორგიმ თქვა, ეხლა მიმდინარე წელს თუ ვიტყვით, ეს პარამეტრი ალბათ მიღწევადი პარამეტრია. რაც შეეხება შემდგომში ეგ რეფორმების ფონზე, ჩვენ რეფორმას სწორედ იმიტომ ვაკეთებთ, რომ რეფორმებმა უნდა ესე იგი დააჩქაროს ეკონომიკური ზრდა, სწორედ ასეთი მოდელები პირველ ყოვლისა იმ თავის რისკებთან ერთად შეიცავენ დიდ პოზიტივს იმაში, რომ ისინი ხელს უწყობენ თქვათ ეკონომიკის ზრდას, მაგალითად იგივე ესტონეთში უახლოეს წლების როცა მიიღეს ეს გადაწყვეტილება, უახლოეს წლებში მოხდა სწორედ მნიშვნელოვანი ზრდა და თქვათ ეკონომიკის დაჩქარება, ეს იყო ძალიან ესეთი ნახტომისებური ნაბიჯი ამ მიმართულებით. ბუნებრივია, თუ გავჩერდები, თუ როგორც თქვათ დღეს ვართ ამ ტემპით ვიმოძრავებთ, ბუნებრივია ასეთ პარამეტრის მიღწევა რთული იქნება. თუ გადავდგავთ გაბედულ ნაბიჯებს და ეს მოდელს წარმატებით განვახორციელებთ, იმიტომ რომ ერთია კარგი იდეა, მეორე ამ იდეის წარმატებით განხორციელება, რისკების კარგად დათვლა და ასევე იმ ადამიანების ძალისხმევა, რომლებსაც უნდა გააკეთონ ეს რეფორმა, ბუნებრივია ასეთი პარამეტრი მიღწევადია და ბოლოს ბატონო ზურამ ჩვენი საუბრის ბოლოს მოკლედ შეჯამებასავით რომ ვთქვათ 2016 წელი არის საარჩევნო წელი, ჩვენ ვხედავთ მათ შორის აქციებს, აი ვისაუბრეთ კიდეც იპოთეკარები, რომლებიც მოითხოვენ დაპირებების შესრულებას, დევნილები, რომლებიც ასევე მოითხოვენ დაპირებების შესრულებას. რა არის ის ძირითადი გამოწვევები, რაც რეალურად დგება ეკონომიკური თვალსაზრისით 2016 წელს და როგორ უნდა გავართვათ ამას თავი და ამით დავასრულოთ. მთავარი გამოწვევა არის ცხადია ეკონომიკური ხასიათის გამოწვევები და ამაზე საუბრობს მათ შორის მოსახლეობა, მათი მთავარი წუხილები ყველა არის ეკონომიკური ხასიათის, ეს არის სამუშაო ადგილების ნაკლებობა, ეს არის შემოსავლების ნაკლებობა, ეს არის ფასების და ეს არის ლარის გაუფასურება, მთავარი რაც ჩვენ ქვეყანას ჭირდება, ეს არის ეკონომიკის სწრაფი ზრდა, ანუ ჩვენ სწრაფად უნდა შევძლოთ რომ გავხდეთ მდიდარი ქვეყანა, რადგან საუბრობდა ბატონი პრემიერ-მინისტრი რომ 10 წელიწადში საქართველო იქნება განვითარებული ევროპული ქვეყანა, ამის მიღწევა არის შესაძლებელი, მაგრამ ამის მიღწევა შეუძლებელია, სანამ ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება, ამის მიღწევა შესაძლებელია თუ წელს მაგათაც მოიგებს ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი, იმიტომ რომ ჩვენი რეფორმები ჩვენ სწრაფად მივახცევთ ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას და 10 წელიწადში ჩვენ ნამდვილად ვიქნებით საშუალო განვითარებული ეკონომიკური ქვეყანა. ვერ ვიქნებით შვეიცარია, სამწუხაროდ მით უმეტეს ვერ ვიქნებით ლუქსემბურგი, მაგრამ საშუალოდ განვითარებული ევროპული ქვეყანა ვიქნებით 10 წელიწადში ნამდვილად. და არ აღმოჩნდება რომ თუ კი ხელისუფლებაში მოხვალთ, ეს იქნება ჩვეულებრივი დაპირება. არა, ჩვენ ეგეთ დაპირებებს არ ვიზავთ, ჩვენ ვიზავით ეს დაპირებებს, რომელიც მათ შორის შემთხვევაში მწარია ბევრისთვის მოსასმენად. ანუ ტკბილ დაპირებებს არ ვიძლევით. ბატონო და თქვენი რეკომენდაციაც, ანუ რა შეიძლება რა არის 2016 წელს მთავარი გამოწვევა და ესე ვთქვათ, როგორ უნდა ესე ვთქვათ, გამონეიტრალოთ ეს გამოწვევა. ბატონ ზურაბს ტორალობაზე აშკარად ეთყობა, რომ არჩევნების დღე რო დანიშნეს უკვე საარჩევნო ლოზუნგებიც იყო. ჩვენთვისაც გართულდება ეს გამოწვევები ბუნებრივია. ხო ჩვენთვისაც გართულდება, ეგეც ბუნებრივია. რა თქმა უნდა, ეს რაც ჩამოვთვალთ ბატონმა ზურაბმა და სწორედ ჩვენი მთავარი გამოწვევა არის ახლა ეკონომიკა. სწორად დაგეგმა იმ პროცესების, რაც უნდა იყოს უახლოეს წლებში და უკვე შეპირებები უნდა იყოს სწორედ კარგად გათვლილი, რადგან ამ უამრავ პრობლემას შორის, მათ შორის ამ ჩამონათვალს მოყვები დასაქმება, ეკონომიკის და ასევე უსერიოზულესი პრობლემაა ჩვენ ბატონ ზურაბსთან თანამხედრილი ვარ და არაერთხელ გამოგიხვდა ასეთი აზრი ერთად ადმინისტრაციული
ადმინისტრაციული ხარჯების ოპტიმალური რაოდენობის დადგენა. ეს ერთ-ერთი უმთავრესი ფაქტორი იქნება ეკონომიკური სიმართლეებით. ჩვენ ეკონომიკას ვერ გავსდით. გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი სულ ცოტა ხნის წინ ეთერში, რომელმაც კვლევა ჩაატარეს და ნახეს, რომ ზოგიერთ მუნიციპალიტეტში აიპების რაოდენობა სპორტში და კულტურის დარგში მაგალითად არის წარმოუდგენელი 26. უფრო მეტსაც გეტყვით, მუნიციპალიტეტები მხოლოდ და მხოლოდ ინახავენ საკუთარ თავს, ინახავენ მხოლოდ და მხოლოდ იმ დიდი ნაწილი. ინახავენ იმ ადამიანებს, დანარჩენი სერიოზული პრობლემები, რაც კეთდება პროგრამები, ეს პროგრამები ცენტრალური ბიუჯეტიდან დელეგირებული ნაწილია. არა მარტო თვითმმართველობაში, ჩვენ ეს გამოწვევას უნდა გავუძლოთ, იმიტომ რომ ამ თუ არ მოვერიეთ ჩვენ ამ პრობლემას ძალიან გაგვიჭირდება ნებისმიერი მიმართულებით სერიოზული ძროების გაკეთება. ნახოთ ჩვენ გვჭირდება ოპტიმალური რაოდენობის კვალიფიციური ადამიანები, გვჭირდება სწორი ეკონომიკური გათვლები და შედეგებიც არ დააყენოს მიუხედავად იმისა, რომ გამოწვევები სერიოზულია, თუ რეგიონში ვცხოვრობ, ეს მე გადავლახოთ სწორედ გონივრული ქმედებებით და მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო წელია, ფიქრობ, რომ ამავე წელს მე ერთ-ერთ დღეს ვიტყვი, მე ალბათ თავისი უარყოფითი თქვათ არგუმენტები, რატომ უნდა გადაგვედო 2017 წლის თქვათ ეს რეფორმა, რა თქმა უნდა, ალბათ არის, მეც ალბათ რაც ბატონმა ზურაბმა თქვა, ახლა ბუღალტრული აღრიცხვა მით უმეტეს სხვილ კომპანიებში, არ ვიტყვი ნებისმიერ სხვილ კომპანია დაასახელეთ, თვითონ ბუღალტრული პროგრამის გადაწყობა ახალ მოდელზე არის მარტივი რამე. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უნდა გვესაუბრა, არ გაუჭირდებოდა პირიქით საშუალო და მცირე ბიზნესს სწორედ თავისი გაფართოებისათვის ჭირდება ის თანხები, რომელსაც გარედან ვერ მოიზიდავს, ბანკებიდან ვერ მოიზიდავს და მე ესეც ამიტომ მე პარლამენტში დამჭირდება კითხვები პარლამენტში, მე დავსვავ ამ კითხვებს, რა რისკებია და რატომ ვერ შევძლებთ ამის დაწყება. როცა იქნება, უნდა დავიწყოთ და ჯობდა ჩემი ეს დაახლოებით დაგვიწყოთ. დიდი მადლობა ბატონებო, რომ იყავით ჩვენი სტუმრები, ზურაბ ჯაფარიძე და ნოდარ ებანოიძე იყვნენ ბიზნეს კონტაქტზე.